არა ბატონო, არა, შეგეშალათ, არ ვარ მე მოგილი, გელოდი ვარ, გელოდი. რა გელოდი ბიჭო? არა ბატონო, არა, ერთი და იგივე. მართალია ორივე მოლოდინია, მაგრამ გელოდი სხვა და მოგელი სხვა არის. გამისხელი რა გეუბნები? რას ქვია გასო და მოხჩომ, რას ქვია და მოხჩომ, გამისხელი რა გეუბნები? ვაიმე, ვიღაცა ემუქარება ამ უბედურს ამაი. ადმობაჭრა, გიხვეწები, მჭირდება მე ეს. ვაიმე. ახალი გაზდა ვარ ჯერ, ახალი გაზდა. ბიჭო, დაკოდეს ეს ჩემისა, ეს ადე გაიღვიძე ბიჭო. მოგიტანი ფუშკიმდიდას გეფიცები, მოგიტან. მოგელი. აა, ვაი! ვაიმე გადავრჩი. არა და ხელში ეჭირათ პირდაპირ. რა ეჭირა, ვის ეჭირა, კაცო? დედო შენ ხარ. რა ეჭირათ და ნაჯახი ეჭირათ, ნაჯახი. შენ რა ბიჭო, მშვიდობა გააქვს? მშვიდობა ვისა აქვს? თედოს ვენათვალე მე რომ მქონდეს მშვიდობა. ვერ ხედავ რა ხდება მსოფლიოში. მამის მინე? ან ეხლა ამიხსნი რა ხდება მართლა? ან კიდე დაეგდე და გააგრძელე ძილი. თედო, ლაპარაკობდი რამე ეს. რამე ხომ არ ვთქვი, ისა ხელმოსაჭიდი. შენ არა, მაგრამ ვიღაცაი. ხელი ქონდა მოჭიდებული შენზე უკვე. კაი, დავიძინოთ, თედო, დავიძინოთ. მეძინა, მაგრამ დამაკენე? საქმე რა. მაბადი ეჯიბა. აღარ ვიზამ მეც. შენ ვინ გეკითხება თორე, ჰა? დიდაში, მაბილარ, დიდაში. სიზმარში თუ მომაგნეს. აქაც მომაგნებს ეგ მამაძაღლი, ვიცი მე ეს. კარგი გაწყვიტე ხმა, კარგი. კაი, დავიძინებ. მე როგორი მეგრულად ახვრინავს. ამისი ლაპარაკი ხო არ მესმოდა და ხრინვა კიდევ უფრო უცნაური მქონია. აი ფირმა მაცივრებსაც საერთოდ ხმა არა აქვს რა. აფსუს ადრე რო იყო ზილმასკვა, აი იმ სახელურს, რუჭკიან სახელურს რო გამოვწერდი ხოლმე და მივაჯახუნებდი რა, გოგია საწოლი და სმირნაზე დგებოდა. ჩემი მამა მთილი კიდევ საფლავიდანა. არა რა გაქვს ჯურჯელი, ჩემისა წადი გაიყიდე სანამ მე გამიხედია მან და. აი. კიდე რაღაცა დაუვარდათ. ეთერავითო? ე დედა უტირია, მაგაი მარტო მეგრელი და შენი ძმა მიეხმარება, ვერ იზავს მარტო მაგასა. გაიხედე გეუნები სანამ გაუვარდი მაგათა. უიმე, რა მის არის მთელი სახლი დავიმხო და ვერ ვაღვიძებ. დაიცა, აბა ესა ვცადო. ვაი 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 ვაი. უიმე, აი ეხლა თედოსა გავაღვიძებდი მე ჩემებურათა, მაგრამ ეხლა ამასაც რო გეეღვიძოს უხერხულია, იტყვის რომაო ძილს არ მაცდიანო. გინაცოლოსდი და ჩემო მერცხალო როგორას ძინავს. მე კარგი ხო შენ კიდე რა მოგივიდა. ის გუშინ ეგ მოგელა მაგრა გადაურჩა კოლაი. ო და ეხლა მე ვერ გადამირჩება იცოდე, გახედე მეთქი გეუბნები. კარგი კაცო, რა იყო ეხლა? დიდი ამბავი თუ ეხლა ქვაბი დაუვარდა. ისე კიდე ყოჩა მაქვს კოლაი. ძლიერს გადაურჩა ეგ შენი მეგრელი აფერისტი. გადაურჩა არა, ცემა თუ უნოდა იცემდა. ხო ხვით კი არ გაეყლებოდა ნანულასა. ეგა მაგარად აჩამორებს მაგას, აი მაგრად აი ჩაგრამს გეუნები მე შენ. ხო და ეხლა მალე ვეღარ დაიჩაგრამს. ყველა ეგეთი საქციელებით მაღლა იწევს კაცობის კოეფიციენტსა. იგე? ეგ შენ რაც მიაცა მაცო, მეტი ვერ გავიგე, ჰა? შენ ეხლა მართლა ხო არ გინდა გაეჭვენ და აჰკრა მაღლა სიყვარული კოეფიციენტი, ჰა? ჯერ რა გითხარ, როგორც გაწყობს ისე გაიგებ ხოლმე შენ. ეხლა ეგრეა, მან როგორ გინდა. დაიცადა. მოგელა კიდე როდემდე უნდა იწვეს ამ შუა იმაში, კაცო, ზალაში. შენ ანუ ამოჰკრავ ხოლმე იცოდე, სტუმარი არა უყო, მაშა გავაგდო. მაგაი კი არ ვიძახი, იყოს რამდენი ხანიც უნდა, მაგრამ თვითონ აიგზნობს თუ ხერხულად თავსა. კაცია, კაცო, ან ტრუსიკით უნდა გავლა, ან ის უნდა, ან ეს უნდა, რა ვიცი მე აბა. მე იმ დღე თითქო რაღაც თქმას აპირებდა, მაგრამ აბა გაცარაკოლა რა ვიცი კაცო. მართლა ეგ არ დამიჯდეს ეხლა დარჩა. რას ამბობ, აქ უნდა იცხოვროს მაგანაც? აქ იცხოვროს არა, ეხლა ეგ ღამაკლია ძლივ ყარაბუღაშვილებს გიმკლავდები და ეხლა ეგ ვიღაცა მეგრელი მინდა. ხო, მოკლედ ჩემებს თუ არ მივარდი მაშინვე იგრე ხო არ შეგიძლია. შენა გირჩევნია იმათ გაიხედო, მიხედო, გაიგე თორე, აი ყარაბუღაშვილებსა და იმ ერთ მეგრელსა გადაგზილამთ ერთმანეთში. მაგარი რა სწორი კი გამოვდე და ოა. მე გაგიქრე ხასიათი შე, გაგიქრე. გაიხედე მიდი რო გეუნები თორე მართლა დაგერიოთ თუ ყველასა. ხო არის ისი რომ დავცხო რაღაცა თავში და იგრე გავაღვიძო, მაგრამ აი უხერხულია ეს სტუმარსაც ხო გეეღვიძება და არა და რა არის ახლა უხერხული, ამდენი ხანია რომ ზძინავთ, არ არის იდრო რო გაიღვიძონ, ა? მე ამათ კიდე ზინავთ ხალო? გაჩვი ხალო ყმაწვილებს გააღვიძებ. რამე ხო არ ურტყი თავში ხალო, რომ მკვდრები ვითაზინავთ. თედო მოგელი! სწორედ! უი! მაბატიეთი, ქალბატონი ეთერი და ქალბატონო მარო უკაცრავად თქვენთან. შევწყვი ეხლა მხლა კაციაც. ჩამძინებია და მეტადი. უხერხული არ არის კაცო ამ მხლა კაცი. ამ ზალაში რო ვარ გაშოლტილი და ძინავს სასიკვდილობამდე, ა? არა უშავრა შვილო. ისე ხო კარგად გეძინათ, გენაცვალე, ჰა? აბა კი ეძინა კარგად და მე მკითხე ერთი. ნუ სუცურებ შენ მან დადექი დროზე, მიხედე სტუმარს. ეგრე უნდა იგორავ ამდენი ხანი? აი ამ სტუმრის მასპინძელი შენი ქმარია. აწიო იტრაკი და გემეეთრიო იგარეთ. ნუ გეშინია, გამოვა. ადექი შენ. მიხო? ადექი შვილო, ადექით ეხლა ხელპირი დაიბანებ და აი მარო კიდე ჩაის გაამზადებს. ჩაი. მარო ჩაის. ასამო ბიჭო, რასამო? რა ჯობია კარგი ჩაის ქალბატონი ეთერი. გითხრა არაც აი ჯობია. აბა გაჩედი ახლა თედო უხერხულში მაგდება ახლა მე შენ. წამოდი დავიბანოთ წვილი პირი და შემოვიდეთ ისე უხერხულია კაცო ასე დგომა. ადე კარგი, ადე ხო. ზრდილობა კი კარგი იცით მეგრელებმა. ვერაფერს სიტყვი. ნამეტანი კი. ნამეტანი. მოგელი. ვა, დილამშვიდობის სკოლა პატენი. მომხედე შენ აქეთა. რა იყო? გასაგებია შენ არაფერი, მაგრამ რაღაცა ღორი ქონი ვიძნებოდით ორივე. ჩემი ცოლი ხო გებრანგებოდა შენა. ეგ რაში დარიბა არის? მე ვერ გავიგე კოლას ვენაცვალე, მაგრამ მე ნამდვილად ზრდილობიანად უყურებდი ქალბატონ დანიულის. აბა უზრდელად ხომ არ შევხედავდი კაცო ბოლოს და ბოლოს, ჰა? მამისმინე? ხო. სიმართლე მითხარი. პიპკიდან ხო არ აპარებს ნანულა? პიპკიდან რა ვერ მივხვდი კოლას ვენაცვალე. ნალები ხო არა მეთქი მიხო იმირივითა. კოლა ბატონი პირდაპირ მითხარი ისი თქვა გინდა აჯობებდეს იქნება. ბიჭო, ცოლი ხო არ მიბოზდებაო, ხო არ მიბოზდებაო, ცოლიო, ხო არ მიბოზდებაო. ო, დაგაკლით ორივესა დავებსა და გადავკრე ბოსტი ბოლოში. კიდე რატომ არ ცოცხალია? ამას თუ ქალი უბოზდება მე რა შუაში ვარ კაცო? კარგი კოლავ ეხლა შენ რაღა მოგივიდა კაცო. ეგლა ნანულა შენ გიღალატებ და არ იცი რომ ქედანივით ერთგული ყავ ეგა? ო, მე კი ვიცი, მაგრამ თქვენ გაგამიხარდებოდა რომ გამეგო. ვა, მაგიდე დავატირე, ესე იგი, ტყუილა ვაწყენინე. რა იყო ბიჭო? ხელი ხო არ დაარტყი ცოლსა? რაღაცაო კაცო, ხომ ამკლამდა ნანულა? აბა როგორ აწყენინე თან ძალიან? როგორა და მაგი გაკეთებული აჯავს სანდალი არ შევჭამ. ბიჭო! დედო დაიცეკო ბიჭო და. მოგიკლია და ეგ არის ნამდვილად. აბა. დედო, წამოძმურა ჩამარიგე ნანულა ეთანა რა. ბიჭო, როგორ შაგარიგო ლექსისა მე არაფერი ვიცი და სიმღერისა კაცო. იცი ხო თუ დაგჭირდება მაგირ მარკულას მეცვალე. შენ მოდი გავი. შენ გამოვა არ ზუსტად აჩხუმრები. მოგვარდებით რამე რაირათ ცეკვი გარეშე. მიდი შენ პირი დაიბადა შადი სახლში მიხოც გაიღვიძებდა უკვე. წამო აბა წამო ჰა. წამო ჰა. დედა კაცო, ეს შარები არ მელევა მე არც კახეთში და არც სამეგრელოში კაცო. სინგაპურში რომ წავიდე სინგაპურში, იქაც არ დამელევა ალბათ შარები. რით ვერ დაიბანეს ვირიო? მიხოც გავიდა და აღარც ერთი აღარ შემოდის. მაგათა, თონესთან ხო არ დაიწყეს დალევა? კოლა მიცის ხომე აქ რაღაცების გადმოტანა და იქვე ხო არ ატყორებიან შულო. კოლას დღეს მაგისი ნერვები არ ექნება გუშინდელი სკანდალის მერე. მაგათ მე ვერ დეველოდები, მიდი ახლა და ჩაი გამიკეთე. დედა, შენ როგორ აფიქრობ? ეგ მოგელი აქ დასარჩენად არის ნეტა მოსული? ორ დღეს არ აპირებს გო წასვლას. მე რა ვიცი, ჩემთვის არაფერი უთქვამს და თუ მაიტანა და დაინახე შენა ისა ჩუსტები, ტრუსიკ მაიკა უდევს ჩანთაში, შეიძლება. მე რა ვიცი, რომ მაგისი ჩანთა რა საბაჟო შემოწმებას ხო არ გავატარებდი. ისე რა უსირცხვილობა და უსინდისობა, აჰა. მოდი ხარ ამდენი ხანი რჩები სხვის ოჯახში და ნუ მე არც კი ამბობ რომ ამდენი ხანი უნდა დარჩე. არა, მე რას მიყურებ, რასა? მე დედა ვარ შვილო და რამდენი ხანი მინდა იმდენი ხანი დავრჩები. მინდა წავალ და მინდა კიდევ მოვალ. ეხლა მე გელოდის მადარე? გელოდი არა, მოგელი, ო. ეგ ერთი და იგივეა. არ მიდის კაცი და გინდა დეელოდე, გინდა მოგელოდე. აგიდე წველია. რაღა დაგიმადო, ჩემო მიხოდა საკუთარი კუთხისებით შემეყვარდა აქაურობა. წასვლა მინდა, მაგრამ ფეხები არ მიშვებს კაცო ფეხები. ვინ ჩემ ფეხები ეკითხება შენ ფეხებს? აი არა კაცო, ფეხები მარტო არაფერ შუაშია, გულსაც აქ უნდა გაჩერება მიხოს ვენაცვალე გულსაც. სადა კაცო აქა ჩემთანაა. არა როგორ გეკადრება მიხოს ვენაცვალე? ამ სოფელში გეუნები მე, ამ სოფელში. ფეხიც არ მიდის. გულიც აქ რჩება და სულსაც აქ უნდა გაჩერება მიხოს ვენაცვალე. როგორ ნენელა გადმოდიხარ ჯიჯიმის გადანგრეულო? რა ღვიძლი რას ამბობს? კიდე ხო არ უნდა გუნდის ყველი ჩაყრილი ისა ნანულას გაკეთებული ღომი. არა არ მინდა ეს. ხაშლება მიჩევნია მიხოს ვენაცვალე ხაშლება. ო და ბაბა რო ვიძახი ჯობია მეთქი ვისა იჯერა არ აგიჯერა ხო დაიჯერი. მიხოს ვენაცვალე. ხო. მომისმინე ჯიმა ახლა რაღაც მინდა გთხოვო. გისმენავ გავიყიდე დროზე თქვი. ერთი ბინა უნდა მომაძებნინო დღესვე. ო. სადმე კაცო კარგ ოჯახში. აჰა. ერთი ოთახი იყოს არა უშავს. ერთი ბიჭო. ახლა ბიზნესის დაწყება მინდა და მერე გავფართოვდები და გავიწევი. ისე მიხოს ვენაცვალე. რა იყო? ერთი კარგი ქალის თუ გამოჩნდება სადმე უარს არ მეტყვის ნამდვილად. მაგრამ ჯერ იყოს ბინა იყოს, ჯერ ბინის პრობლემა მაქვს. რა გამოვიდა ესე იგი? ჩუსტები და საოხრე გააგდა და ნაჩენი მოიგვარდება. რა დაინი თქვა იცი მიხოს ვენაცვალე რა დაინი? კარგიო, შავიდე ჩინა და მერე მივხედოთ ბინის ამბავსა რა. ქალის ამბავს? ჯო, შენა გეუნები, ჩქარი ნუ ხარ მეთქი. ჯერ ერთ საქმე, მემრე მეორე, მემრე მესამე. მესამე რა არის? ბიზნესი ამა აგდე უკვე? ეგ მოგონებული თემაა, მიხოძენა. აჰა. ფული არის. ხო. ბიზნესიც იქნება. აჰა. მე ნიუხი მაქვს. ნიუხი, აბა. ზუსტად და სწორად ვიცი ინვესტიცია სად ჩავდო და როგორ ჩავდო და რა დროს. მაიტაკა, ერთო, ყველა გადაევლი ჩემს სახლში და ჩამააგდე. გოგო მარო, გაშალე ერთი რამე გვაჭამეთ თორე. წამოვიდე? წამო მარა უღდაკნა შენ ჩემისაჯი. ხო. რა გემო? ყველაფერი ნაღმია ნატურალური. ციცაკა არა, გადაფერს ციცაკა და სარ გაბოშთა გემო. მიდი ახლა ჭერში რო გაქვს დაფხული ციცაკა, ტონა 200 ჩამოუტანე თორე ხო ხედავ ციცაკას ითხოვს. გემოები გამოჩნდაო, გოძო, მოსწონს კაცსა და. კაცი, გოგო, ამით ავმასწავლი მე შენა. მეგრელები რო გაქობენ, მაშინ აიწუწუნებენ ზუსტად. გაჩერდი მიყოს მენაცვალე კაცო, გაჩერდი აბა ნუ მომჭერი თავი ამ ქალბატონებთან კაცო. ო, მოგეჭერი, ეგრეა. მოკლედ ქალებო. ხო. შაქარდედი და მარო. რა შეასაქმე? აი ეს მოგელა. ხო. ჩვენთანა რჩება. სად? ჩვენთანაა? ეხლა ჩვენთან არა, ზოგადად კახეთში, მაგრამ სანამ ბინას იკირებს ან ოთახსა, ჩვენთანაც გამოვა რა. აბა ეხლა სტუმარ სხვაგან როგორ უნდა გიშვებდეთ, გენაცვალე, მაგრამ ჩვენ თვითონაც ვიწეროთა ვართ. ისე გადაიღე გენაცვალე კიდე. დიდი მადლობელი. თანაცა ლეჟანკაზე წოლასა, ისევა ჯობია რომ ფული გადაიხადო შვილო. აი შენ გემოზე იქნები, გინდა საბანი გედე გეხადოს და აი გინდა კიდევ ტრუსიკი თუ გინდოდეს გალა გამოვლა ხო მომეჭრა თავი კაცო, რასა რომ ლაპარაკობ? 100%-ს ლაპარაკობ თქვენ ქალბატონო ეთერი 100%-ს. და თქვენ 100%-ს ლაპარაკობთ ქალბატონო მარო. ანუ ერთად 200%-იანები ხართ ორივე, 200%-იანები. ამიტომ დროზე უნდა მოვცემდო ბინა მიხოს ვენაცვალე. ხო. აი ბატონო ეტე. რამე ადგილობრივი განცხადებების გაზეთი ხომ არა გაქვთ სოფელში? რა, მამინდომა ეხლა ამ სოფელში ბეჭდური მედია ამანა. ჩავიდმე წყაროზე და იქ ვიშოვით ბინას. ოი ზედაცო რას ამბობ, წყაროზე ვიშოვით ბინას? აი, შემაიმუნო. მარტო ბინა კი არა, კარგად თუ მოიკითხე, წელში გამოყვანილი ქალით შეიძლება ვიშოვოთ. მე არა კარგი აზრია. არა. მოგერ, იქ სამეგრელოში ცოლი ხო არა ყავს შენა შვილო? სამეგრელოში არა. ხო. ჩელიაბინსკიში მყავდა ქალბატონო. გავიშვი მე ეგეც. რაცა ბიჭო? ოკუპანტი იყო. ხო და მაგას ხომ არ გავაჩერებდი მერე კაცო. ცოტა ხანი ვაოკუპანტე და გავუშვი მერე. მოკლედ გავიდით ეხლა მე და შენა და რაც მალე დავიწყეთ ძებნასა, მით უკეთეს. ნამდვილად. აი ჩორტი ანზორა როა, იმის ცოლი აქირავებდა ბინასა და იქნება მიხვიდეთ და კიდევ აქ გქონდეს. რას ამბობთ? რა სიზახე შენა. ჩორტი ანზორა დედა აი ამ კაცსა მაგასთან გავუშვე. არ ვარ ჩორტი თუ აი როგორ იბარგეს მაგის ბინა, ჩორტი ოზნე. წავიდეთ ეხლა შენა, რას იყურებით საში კაცო. ადი ჰა. წავიდეთ. ბიჭო, აგიდე დავატირე, ჰა? ერა ხელი იქონია, ბიჭო, ნანულასა რა. აი ეხლა მართლა მეწოდები ძმაო. რაც თუფლი და ჩუსტი ისროლა, სულ ყველა მე მამართხა. შენ კარგა იცილებ. წლები გამოცდილება, ბიჭო. ვერ ახედავ როგორც მატრიცა ეგრევა არ უკვე მაგიდე დავატირე. არა ძმაო, რომ ცოდნო და აი ეგეთი რთული იქნებოდა ნანულათან შერიგება, მე ვაფშე არ წამოყვებოდი. ანუ ეხლა რო იცი რა გამამყვები? ბიჭო, მარო ხო არ მიუგზავნოთ მოსალაპარაკებლად, ჰა? იქნება უფრო დაუჯერობი. კარგი აზრია ეგა, მაგრამ პირდაპირ მძიმე არტილერიით ხო არ დავიწყოთ, ჰა? ეთერა, დაგვიჯერებს ვითომ. არა მგონია ბიჭო, ეთერათან მოლაპარაკებას ისევ ნანულათან მოლაპარაკება ჯობია ძმაო. შენ კიდე ბოლო-ბოლო აიდექ და გაიცილდი, რა გინდა ეგეთ ცოლი? რას ლაპარაკობ ბიჭო, თავი არ მამაყლევინო ეხლა შენა. კარგია არა? ნინოზე რომ მეუბნებოდი მააშორე თავიდანო, მიხვდი ეხლა. მამის მერე შენა ბიჭო, ნინო შენი ცოლი იყო, ნანულა კიდევა ჩემია. და გიხარია რა. წამო შავიდეთ, წამო. წამო ხა. რას აგეოხათ რა? ტრაქტორმა გდიათ? თუნდაც არის საქმე. დაიცადე, რა მოხდა ბიჭო? ნანულა გაშორდა კოლა. ოღონდ ეხლა მართლა გაშორდა. ვიცი მე მაგათ სერიოზული დაშორება. დასჭირდება და დაურეკავს ისევ. არა მარო. ახლა მართლა გამშორდა. ხო და ეხლა თქვენი დახმარება გვჭირდება. ჩვენ როგორ უნდა დაგეხმაროთ, ჯო? როგორ და ლარ-ლარი უნდა ჩაურიცხოთ ყველამ ანგარიშზე კოლაი. როგორ უნდა დაგვეხმაროთ და უნდა გადავხვიდეთ ნანულათან და დეელაპარაკოთ რომ შაურიგდე კოლაი. ქალებ ხო იცი მაინც სხვანაირი ისა გააქვთ ურთიერთობა. ნანულასთანა მე შესახვეწად არ გადავალ. არ გადახვალ და მაშინ კოლაი მოუწევს ჩვენთან ცხოვრება. საჭმელიც ჩვენ უნდა ვაჭამოთ. თარამოდოლა საჭამს ეს შობელძაგნი ეს. მე ხო, კარგი, გო წავიდეთ ახლა. არსადაც არ წამოვალ. კარგი რა, დედი, კარგი რა. ჩვენ ძლივ ეტევით აი და ეს გვინდა ეხლა სახლში? მე გინდევართ. აგენივა და იყოს იქა. ზამთარია და გაიყინება, დედა. მე ნანულას ნერვები არ მაქვს. აი რამე ზედმეტი რომ მითხრას, ეგრევე დავაქურივებ კოლასა. როგორ დამაკრივებ ფედერადეინ? გამშორდა და მე წავალ მარტო კოლა, შენ ნუ გეშინია. დაიცა გოგო, შენ კი წახვალ, მაგრამ ეთერა უფრო ეფექტურია. ხო, ეგეც არის. არა, მე კი არ მეზარება, მაგრამ აი რამე ზედმეტი რომ მითხრას, შემამაკუდება და აბა ეს გინდათ ეხლა. რასა მოფედერადეინ? იქნება მეორე ცოლი უარესი მხვდება კაცო. დაინახე გო. ნაფიქრით რა ქონია ამ საზიზღარს ამას. წავედით. წამოდი მარო. აბა, რა გაგჭირვებია? ბინის ქირაობანი და პატიცემულო პროსტაკია. მაკლიერია ოგავიკე. მაკლერი? მე ცოტა უფრო ფართო პროფილი მაქვს მაკლერი. ხო, ეგრეა, ეგრეა. რას ამბობ კაცო? მაჭენკალიც ხარ? მიხოძიაო, რა უნდა ამას ერთი შენ მითხარ რა. ეხლა როგორია საქმე რა? შენ რო სოფელ დუნიაზე ყველაფერი იცი, ვინ სად არის, ვინ ქვეით არის, ვინ ზეით არის, ეხლა ხო იცი ეგა შენა და ერთ პატარა ოთახი უნდა რომ თავით ვინ იყოს აქირაობით და მინდვრით აგვივითა. იქნება მე ეხლა რო ჩემი ხატრი. ხო. ოთახი? ხო. რა? მაქვს ვარიანტები. შეგაიხსენე. ნახოთ. აბა მიდი. ბოყინა გიორგას აქვს 6 კვადრატული ანტრესოლი თავის აბანო ტუალეტითა. 6 კვადრატი ტუალეტშია საწოლი? არა, პატარა ეგ. მაშინ დიდი აგე გაიოზასა. რასა რომ გადულო თქვენ პატივცემულო? როგორ შეიძლება ამისა ლაპარაკი? არა ბიჭო, არა, ოთახზე გეუბნება, შენ რა გამოგივიდა კაცო. აბა იქნება ერთი სხვა ვარიანტი ნახო რამე, ჰა? კარგი, მაქვს კიდევ ერთი ვარიანტი. ო, შენ გაგახარებს. უცხოელებისთვის მქონდა გადანახული, აღარ ჩამოიდნენ. მიიხოს ხათრით მოგცემ. იგე? დაუგდე ყური შენა, აბა ნახე რომელი ვარიანტია ეგა. კარგი ხედით არის. ხო. ხო. ბოსელი ჩორს არის სახლიდან. აჰა. მასპინძელი რო თორება არ იგინება. დიასახლისიც კარგებს ამზადებს. ეგე ჩემი ხათრით არის ეგა, რო იცოდე, ხო. მე მაგიდი დაგეწყება პატიცემულო პროსტაკია. თუ მართლა ეს ისეთი სახლია, რომელსაც თქვენ მეუბნებით ხომ? და თუ კარგ ფასად ამაღებიებთ, მერე პროსტაკიას კი აღარ დაგიძახებთ, ვაშებნიკ გიას დაგიძახებთ, ვაშებნიკს. მიხოძიაო, ესა სულ ესეთებს ამბობს? ეხლა როგორ გითხრა, ეხლა ეგა გეტენება რა, იაფად რო გამოვიდეს, კახურად ეგრეა რა. ეს საქმე თუ კარგად გამოვიდა, მერე უფრო დიდ საქმეს დაგავალებთ მე და ბატონი მიხო. წამო, ჰა, წავიდეთ და ვნახოთ. ნახოთ, მაგრამ უნდა წავიდეთ, ხო არ ვიჯდებით. აქ რო არ. კაი კაცი ხარ, პატივცემულო პროსტაკია. მიდი აბა. შენი რა. მესამე ხელი მარცი წავაგე უკვე, ძმაო, ერა არის, ერა კამათელია და. ბიჭო, გინდა ცალი ხელით გეთამაშო? ეგეც 30-12. ეგრე არ არის? ეგრეა. ო 30 მეშოკი ბადრიჯანი მაიგე ძმაო. დიახაც. ერთი ეგ ის გამაგებინე. ამოდოლა ბადრიჯანი რა ჩემ ფეხებად გინდა რა. ბადრიჯანი მე აქვს თქვენი სახკარი. ბიჭო, ეყაროს მაგიდე დავატირე რა. თვალს უხარია. თანა ბიჭო, ნანულა თუ გამამაგდო სახლიდანა. ამ ოჯახში ჩემი წვლილი ხომ უნდა შემოვიტანო კაცო, ბა. მამის მინე გენაცვალე. აი ამ ოჯახში ბადრიჯანი კეთდება წელიწადში სამჯერ. რასამ კაცო? ან კიდე ერთხელ. რა იყო ბიჭო? ამოდოლა ბადრიჯანი მაიგე, ან გაიღიმე, ან გაიცინე, რა იყო? მოგება მაინც გაგიხარდე, რა თავპირით ჩამოგტილის, რა იყო? რა უნდა გამიხარდეს და სანამ ქალები არ გადმოვლენ და ნანულა ამბავს არ გამაგებინებენ, რა სიხარბის დროა მაგიდე დავატი. მუდო! აგორებთ ნარცა, ჰა? სად არიან ქალები რო იძახი გადმოიდნენ, საიდან უნდა გადმოიდნენ? მოლაპარაკებაზე არიან. ეჰე, შარმიშელია ჩამოსული თუ რა ხდება? სად არიან? არა ბიჭო, რა შარმიშელი. კოლათან გადავიდნენ, ნანულა აღარ ურიგდება და ელაპარაკებია. აღარ გირიგდება ბიჭო. ეგა, აი გუშინდელი ამბები გამოიქნება, სულ ყველაფერი გეუნები მე შენ. ნანა მოდენა თავი აქვს, ვინ შეურიგდება ტრაქტორის ბაჭივით. არა ძმაო, იქაც არაფერი არ გამოვა, მე ხო ვიცი. და აქაც შენ უნდა დამტოვარ მაგათ, მაგრამ რა თან გამოვა ვითომ რა? იმათა რომ აბუიტი ხარ და არ გამოვა, მაგრამ რა გაიგება. აი, მიღო, მოვედი. არ გინდა გაკოცო, მოდი. მოდი ხარ მოწე თავიდან, რა დღეში ხარ შენ? მე ჯერ ჩემ ბიჭს უნდა ვაკოცო, დედა ენაცვალოს მაგა ჩემ ნაბოლარას. მით ვინ გავაგზავნე? რა დღეში ხარ თქვენა, ვერ გავიგე, ჰა? აუხსენი, მიდი მე მაგის თავი არა მაქვს. რა ხდება ქალო, რა ამბავში ხარ ახლა? ნანულასთან ვიყავით მოლაპარაკების მაგიდასთან და ცოტა ზედმეტი მოგვიიტა. ვერ თუ გაგიჟდება კაცი კაცო. ზედმეტი კი არა, კაი გამაცხარები ხარ თქვენ ამარა, საქმე თუ მაინც გააკეთეთ იქა. მაგრამ ვქენით. კოლა, შენ კიდევ აქ ხარ. წადი შენი ნანულა გელოდება სახლში. გამოიდა. გამოიდა. მართლა. არ მატყუე. რა გატყუე? დადი გაიგეთ სანამ გადაუფიქრები. თქვენ კიდევ თქვენ არა. ჩემზე იყო პატივისცემა მაგიდე დავატირე. დღეს მიწის დრო იქნება ზეითაუაში. ჰა ეხლა. რა კიდე? რა იყო? დიდხანს ვიწყდეთ ესე კაცო. დავლიოთ ერთი ორი ჭიქა და მე მრე შენთან საქმე მაქვს გავიდეთ დავილაპარაკოთ, მიხო? შენ ახალო ცოტა სიცხვილ ნამუსი იქონიე. შენ კიდე მიდი რამე გამაიტაცველი, ხო ხედავ რა დღის შენ ჩემში გადაგრეული ესე. ო, კარგი, შენა ესა ალაგე და მიხო. რა გინდა ქალო? აი დედა მოუვა. თქვენი კარგი შენა. რა იყოთ, რა მოგივიდათ ეგეთი, რა დაილეთ რომ ფეჩი ტრუბები მითაგა ჩუბლები ორთავე. მიხო და მარო. შენ ფემინისტი ხო არა ხარ? ეგ არა არის. არ იცი? ესე იგი ლეტანტური ხარ. ოქროს ხელები გქონია, როგორი გემრიელია? მაშ უხდება გაწრული ბადრიჯინის წვენი. შენა ცოტა იმნაირი ხო არა ხარ? იმნაირს მოხდება ახლა მე შენ თუ მოგატი კუჭის თავში. ისა და ხო არ დავლიოთ, ჰა? ადე მეთქი რო გეუნები, გადმობრუნდი რაკეტა.